სუბუქი ავტომობილის ბრძოლი გაჩერებულია მკვრივი საფარის მქონე გვერდულზე. დაარღვევს თუ არა იგი საგზაო მოძრაობის წესებს, თუ არა საკმარისი ხილვადობის პირობებში არ ჩართავს საგაბარიტო სინათლეებს. დღეღამის ბნელ დროს და ასევე არასაკმარისი ხილვადობის პირობებში დაბინდებიდან გათენებამდე, ნებისმიერ არასაკმარისი ხილვადობის პირობებში ავტომობილი ვალდებულია ჩართოს საგაბარიტო სინათლეები იმ შემთხვევაში, თუ დგას მკვრივი საფარის მქონე ზედაპირზე ან გვერდულზე. მაგრამ თუ გადასულია კარგად მკვრივი საფარის მქონე გვერდულის მიღმა, მაშინ გარესახსანეთი ხელსაწყოების ჩართვა საჭირო არ არის. ამ შემთხვევაში იგი მკვრივ საფარზე დგას და თუ საგაბარიტოს არ ჩართავს, დაარღვევს პირველი პასუხი.